მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ კენშირო და დღეს მე ვიწყებ survival-ს Minecraft-ში. ეს არის ჩემი პირველი ვიდეო YouTube-ზე და იმედია მოიხოდება. მოკლედ, დავიწყოთ ეხლა ჩვეულებრივ ხის მოჭრით. ვა, ცოტა ბაგავს თამაში, მაგრამ არა უშავს. შეეჩვევა და იმედია ეს მალე მოხდება. ასე. მოდი ბარემ გადავაკეთოთ ეხა ფიცრებად. Crafting table-ც გავაკეთოთ. და ჯოხებიც გამოგვადგება შემდეგისთვის. მოკლედ ეხა უცებ წერაქვი. აი ესე. ქვები გავჩითოთ ეხა. ო, აქ ნახეთ როგორი ადგილია. უკვე ზომბი. უმედია ეხა ეს მაცლის რა. წერაქვით ვცემეთ. მოგვშიფდა, კაი, მოდი ვჭამოთ ეს. მოვიწამლეთ პირველივეზე. კაი, არა უშავს. საჭმელი იქნება. მთავარია ეხა უცებ ქვები ავიღოთ. გავაკეთოთ ეხა ქვის წერაქვი. ქვის ნაჯახი. და ხმალიც? კაი, მოდი ჯერ ხმალი არ გვინდა, ჯერ რა რკინის დავიმზადოთ მერე, როდესაც უკვე ვიპოვით. აქ რამდენი ქოულია? ავიღოთ, ქოული ძალიან გამოსადეგია. მაგრამ ეხა ამდენის მოტეხვაც მეზარება. ეხა აქამდე თუ მიყურებთ, დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ძალიან გამისწორდება. მოკლედ ამასობაში ბევრი ქოულიც ავიღეთ, ეხა ქვევით რა ხდება? კაი, არც არაფერი. ოპა. ვა. ვა, ნელა. კაი. ქათამი გვინდა. აუ, ეხა სკელეტონი მყავდეს მონაკველი. ძაღლსაც მოვითვინიერებდი. მაგრამ არა უშავს, შემდეგ ეპიზოდებში მოხდება ეგ უეჭველი. მოდი ბარემ ცოტა ხეც წავიყოლოთ. არაფერი უშავს. დღეს მიზნად მაქვს, რომ რკინის არმორით გავიჩითო რა და რკინის რაღაცეებით. სახლი იყოს შემდეგ ეპიზოდში. იმედია კაი სახლი გამომივა ამ სურვაივალში დიდად მე მშენებელი ეხა არ ვარ. წავედით ეხა მოვძებნოთ რამე რომ მოვკლათ და შევჭამოთ შემდეგ. უკვე ვეღარც დავურბი ძალიან ცუდი. აი იქით ღორს ვხედავ. ზდაროვა ბრატ. კრაფტი ტეიბლი აქ დავდოთ და გავაკეთოთ ფურნესი. თუ ფურნეისი როგორც არის. შევაგდოთ ეხა უცებ ესე. აუ, საწოლი თუ ვერ გავაკეთეთ, რთული იქნება პირველი ღამის გატარება. ალბათ კეივში ჩავალ. არ ვიცი. ნუ, ესეც ჩვენი ქათამი და წავედით ეხა ავიღოთ ეს. ეხა ეგრევე მომშივდება ძმა. ნუ კი სწრაფად დავურბი ვარ, მაგრამ ეხა ვჭამე და რა იყო. ჩავიდეთ აბა ეხა აქ რა ხდება. ეგრევე კრიპერი კი გაიჩნდა. აქ სადმე რკინა არ იქნება ეხა ბიჭო. აი მოკლედ აქ არაფერი არაა, უბრალოდ ჩაგედილობა. ამიტომ ავედით ზევით. ესე. და წავედით ეხა ცხვრები მოვძებნოთ. ძროხები გაეძრო აქ ამასობაში. და მესამეც ესე. ოპა, აი აქ წესით რკინა კი უნდა ვიპოვოთ მართლა. მოდი საჭმელი რო არ დაგვაკლდეს ქეივში, გამოვწვათ ბარემ ასე. ოპა. იქ სოფელია მეგობრებო, ძალიან კაი. მოდი, არ გვინდა. კაი, ანდა რა ვქნათ, იცი? ცოტა რკინებს და რაღაცებს გავაძრობ და მერე წავიდეთ სოფელში. მაინც კოლა ეს ტყავები.. რაღაცას მაინც დამიცავს. აი. ო, მაგრამ ცუდ სიმაღლეზეა სხვათა შორის შახტა. აგე უკვე რკინები. შახტაში შემდეგ შევალ. აქ ეხა მთლიანად ამ მაღაროს გამოძიებას არ ვაპირებ, სულ რაღაც ცოტა ადგილებზე მივალ რა. იმიტომ რომ არ მინდა ეხა პირველივე ეპიზოდში მოკვდე, იმიტომ რომ ეხა Minecraft სპეცი მე არა ვარ აქ ეხა. მობებს და იმათ რო გადაურჩე. აქ ამასობაში ლაპის ლაზური. კიდევ შეგახსენებთ, თუ აქამდე უყურებთ ვიდეოს, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ეს ვიდეო, ეს ძალიან დიდ სტიმულს მატებს მე. აქეთ რა ხდება? ოპა, კიდე რკინა. ვა. ხო ნამდვილად კი, რკინა. ცოტა ბევრი რა. კაი, სამი. ოპა, ეს უკვე კარგია. თან ძალიან კარგია. ფიჩოს. ო, სადმე ხომ არ იმალება კიდე? ნუ არა. აქაცაა? აუ, რა თვალები მაქვს ტო. აქაც თან ძალიან ბევრია, ან ძალიან არა, მაგრამ ბევრია და ძალიან კაია. უკვე გვაქვს იმდენი რკინა, რომ ნორმალურ ხოდზე მოვიდეთ. მოკლედ, მეგობრებო, ამოვედით ეხა ჩვენ აქ. და დავაწექით სოფელში, მაგრამ საით იყო ე? მოვცადეთ. აუ, რამდენი ზომბებია უკვე. საით იყო სოფელი, ბრატ? აუ, უნდა წავსულიყავი, ბიჭო. მოკლედ, მეგობრებო, დავიკიდოთ სოფელი ჯერჯერობით. იქ ჩამოვედი მიწის ქვეშ და გამოვწვევ ხა ამ რკინებს და დავემზადებ რაღაცებს. აქ მეგობრებო ხმა გამეთიშა, რისთვისაც დიდ ბოდიშს გიხდით, მაგრამ არა უშავს ესე დავადებ ეხლა. გამოვწვი აქ ცოტაოდენი რკინა, მოკლედ დავიწყე ეხა რაღაცების კეთება, ჯოხები და პირველი წერაქვი გავაკეთე. შემდგომ უკვე ნაჯახი, როგორც ხედავთ. და აქედან უკვე დავიწყე არმორების კეთება. პირველი დავიმზადე ქუდი და შემდეგ უკვე ზედა რკინის და აი ესე მოვიხოდეთ წოდათი. გარეთ, გარეთ გათენებულა ძალიან კაი. ეხა წავალ მე ვიპოვი უეჭვლად სოფელს. აუ, ფარის გაკეთება დამავიწყდა. შარვალი გამეკეთებია და იმ ერთით ფარი რა მაგარი იქნებოდა, მაგრამ ვერ მოვტვინე. აგე სკელეტონი. ძვალი არ დააგდო, ბიჭო. ო. ო, ეს რა ადგილია? მაგრამ იქით რკინაა. რკინას არ გამოვტოვებ ახლა ნამდვილად. რა დებილი ვარ, ბიჭო. აქ კიდე რკინები, ძალიან კაი. კიდე კაი ჩამოვარდი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, აქამდე ვინც უყურებთ, გამოიწეროთ უეჭველი არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო, ეს მე ძალიან დიდ სტიმულს მაძლევს. თუნდაც ერთი ლაიქი და ერთი გამოწერა და ამას შეხედეთ ძმა. მაგარი ქეივებია ჩემ კაც. მოკლედ. აქაც ხმა გამეთიშა მეგობრებო, მაგრამ ნუ არა უშავს, რადგან ისედაც ვამთავრებდი. ესეთი გამოვიდა პირველი ეპიზოდი და გთხოვთ რომ დაალაიქოთ და გამოიწეროთ ჩემი არხი. შემდეგ ვიდეოში აუცილებლად ალმასს ვიპოვით, დაიმონდს იგივეს და კარგ სახლს ავიშენებთ. ეხლა კიდე ნახვამდის, მადლობა ყველას.